გაზაფხული შემოსულალე რიარია უდეხავს ჩიდეს მე გიგიდი წითელ ვითელ ჩიდეს თეთრი დილო მომიქარგეშე მე გიგიდი წითელ ვითელ ჩიდეს გაზაფხული შემოსულალე მოგანადრე სათიბი და დღე სუნი ხუსტი გასესილია შორს გუმბათი ბეთანის დაძრის დაცისფერი უბორგილო დღე მოგანადრე სათიბი და დღე გაზაფხული შემოსულალე ბაზიამარ გაგაჩერებში ბაზი ოჯახს ვერ დართმევდიდეს ვიცლი ბიჭი შეუბენებილის ზევარივით გამიხუნეთი შემოსულალე რიარია უდეხავს ჩიდეს მე გიგიდი წითელ ვითელ ჩიდეს თეთრი დილო მომიქარგეშე გაზაფხული შემოსულალე გაზაფხული შემოსულალე
ძალია ვამბობდი შემინება ჩემი გულის თემისალია მაგრამ ამ ნახელაშას ერთი ტან მომცრო ქალიო იმ წბილასავი წვრილა მაგულში დამითოალიო ჯერ კი პირდაპირ დამკლია თვალს გამიხარა თვალიო გატეხა გულის საფარი გაუტეხელი რვალიო მერმელი გადამეთხია ვერ გაუკოლი ეკვალიო ღმერთმა დასხევლოს დიაცი მერმელამაზი ქალიო ვუბარებ შუაკაც გზავნი ქალ ნუ მიმირბიშორადა შეგნით უხარჯოდ დაჭრისა გული გამხდია ორადა რადგანჩე თუ კი მორჩენით არ გამიხდიდი მონადა თუ შელის გინდა რომ მომკლა გადავილიო კლდეზე და შენს ფიერის თვალები შენს უნდა სუჭდე გვერდზე და კოცნიდეს ინაფებოდეს ხილებს გითულიდეს მოკერძე და კაცის ქალისგან დაჩავრას არაწერს შემირჯულია დიაცის დაწუნებუსა შობს რომ არ ვერ გასულია მიცნო მსხიან ტანზე და ჭიან დამიხრანგულია მას ხმას რად ვირყავწებზე და თავზე რად მხურა ხუდიო თუ კი გამიგოს სწორთაგან ჩემზე და ნათქვა მისუდიო ვერ შემაშინებს სიმბილი ვერზე ნაჩალენი გისუდიო წავალდა სადაც კი პატიხებში საკრები ძალია იქ ჩამაივლის თულიხი თინი ბექაის ქალია უნდა გათუხტე გზაშია სიტყვა ვესწროლო ცხარიო დავტაცო გიშრის ნაწნავი გულს დავაბჯინო ხაბარიო ცხენის გავასა და მოვიდო სტიოთის სრემლი მწარიო შუა ხამისას ჩარგალსა გადავიწერო ჯუარიო მემრე მოიდო სადაო თუნდაცოს მართა ჯარიო ქოს არ ვისაყვალებს ზაზულარია ხარიო დაგძინებია ქალაო ლამაზო ხუჭუჭ თმიანო ნეტავი გამაგებინა რაგეს იზღვრება ხჩიანო მოფრენა უდაბუსტყეში ღამით რისაგან გენია ვაჰმე როსაი შემოხდეს ვებხვი დათვი ანგელია ფეხქალამდები აცვია კანტ კაბა გაცვეთილიო თავი უდვია მკლავზე და უჩანს თითები თლილიო თუმც სახლის სასძინებია მით სუთქვა მესმის ფრთხილიო სურგზე და გუდამ კიდია თავით ყოფალი უძერსო ამ ტყის ანგელოს გოგონას კბილზიც არარა უღვესო საფრთხილო კია ზეცაო შენ გევედრები ბედშავი იმ ტყიდან ამ ტყემდე სინა მუდამ ყოფილ ვარ ბედშავი მაგოგოს კალთა აფარო არიდო ყველა მასავი ქალო გრახე ფეხშიშველა გამახგოგდი ეზოშია გენასვალე კაკავს ვანთი მოსეირმეს ფერდოშია ვისი ცუცუკი წოვნია ისა თუ ვარდისაო გენასვალე შავთვალ წარბაო გულო ჩემის დარდისაო გამიგონე სად მიგბიხარ შეუჯიშოს გვაგისაო შენ თუნდ ჩხილიც ნუარკივა სიკვდილს მივცემ სიცოცხლესო ერთხელ კიდევ დამენახე ღმერთი დედას სიცოცხლებს მე ატარანაკადულიბა მიფივა მივრატაკე მივჩუხჩუხე გამიშვი თოვლო რაკიდა რომ ჩამალულ ხარ ჩრდილებში და გამაგრებულ ხარ ჩემგზად ხო ხედავ ზე როგორი წინის ხო ხედავ როგორ ალერსით მაფრთხობს ცხუნვარეს ხილებს გალა ვერ ხედავ რომ არ ვიფეთქავ წვანებალა ვერ ხედავ ფედობზე რამდენი ლურჯთვალა ია და ენძელა ამოსულა გახედე ბაღს როგორ საამურად ამყავებულა ანუჩა და ნუში ხედავ ფრინველები მოფრინავენ შორი ქვეყნებიდან ხომ გესმის მათი მხიარული ჟრიამური და ძახილი
ეს იმის ნიშანია, რომ გაზაფხულდა. ხომ ხედავ, როგორ იშლება ხეზე კობორი და იშმუშლება მიწაში გამოღვიძებული ჭიაღუა. მალე ამწვანებული ტყეც აშრიალდება. თოვლო, ჩამომეცალე გზიდან, გაზაფხულია, გაზაფხული. ყველაფერი გაიღვიძებს ზამთრის ძილისაგან და გამოცოცხლდება. სითბომ სასიამოვნოდ შეუღიდება. ცოტათი შეიშუშ, მაგრამ თვალის განხელა დაეზარა. მერე ისევ შეუღიტინა სითბომ, მერე ისევ. გო რაღაც კარგი ხდება. გაიფიქრა ენძელამ და თვალი გაახლა. გაშებო თითქმის ნელოდა. ყვავილებს ეძინა, ზოგს ხავსის საბანი გადაეფარებინა, ზოგს თავისივე ფოთლები, ზოგი გულაღ მარიწყა, ზოგი წირკვე, ზოგს პაწაწინა პლორტებში ჩაერგო თავი და მშვიდად მშვინავდა. ზოგიც, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ხმა მაღალი ხვიმით არღვევდა გამეფებულ სიჩვენეს. ენძელამ თვალები მოიფშვნიდა, ხები მოიწრისა, მერე სახეზე შეისწა იქვე მოწარწყარე, როს ცივცივი და ანკარაწყალი. ახლა უკვე მშვენივრად მოეხსენებოდა, რომ გაზაფხული მოახლოებულიყო და სწორედ მისი სითბო არ არჩვენებდა, აღარ აძლევდა ძილის გაგრძელების საშუალებას. გამოფხიზლებულმა, გაზაფხულის მონოდინით გულად თოლებულმა ენძელამ დანარჩენ ყვავილებს ღიმილით მოალო თვალი და წრიპინა ხით. ნაზად შესახა, გაიხვიძეთ, გაზაფხული მოდისო. თითოეულამ თვალი ჭირდა. ნეტარი შენაო, ჩაიქნიეს ხელი ენძელას დანახვაზე და ისევ ამოუჩვეს მშვენივრად. მოკლედ, ენძელას შედახეს არავინ უნდა ყური. ალბათ მათი დრო ჯერ არ დამდგარიყო. ენძელამ ტანზე დაიხედა, ზის სინათლე თითქმის ვერ აღწევდა, მაგრამ ყვავილს სიბნელისთვის თვალი ჰქონდა შეჩვეული. ის ხომ აქ დიდხანს ელოდა გაზაფხულის მოახლოებას. კაბა ნაზად ჩამოიბეჭდა, ნაკეცები სათუთად გაასწორა, თავზეც გადაისვა ხელი, ვარცხნილობა შეიმოწმა. ალბათ სურდა ლამაზზე ლამაზი ყოფილიყო. მერე ზევით აიხედა, მიწის თხელი ფენა აშორებდა გაზაფხულის კამკამა ჰაერს. ენძელამ ნელ-ნელა აიწერა. ბილინესტიანი ნამცეცები ადვილად მის წინ მოსწია ისე, რომ ასლის საშუალება მისცემოდა. ნასრეთში მხიარულად აციმცინდა მზისხრი. ენძელამ ნასრეთის კიდეებს ჩაეჭიდა და უფრო მეტი ხალისით შეუდგა ზევით ასლას. ოდნავ მოყინული და თორის ნარჩენები დაჭერებული მიწის ზედაპირზე ენძელას კოპწია თავი გამოჩნდა. თავს პაწია ღეროც მოჰყვა, პაწიავე ფოთლებით. წელში გაიმართა და ზემოთ მზისკენ აიხედა. ზე სათუთად ღიმოდა. დაიმორცხვა ენძელამ. თავი დახარა, მერე მორიდები და ცოტათი არ იყო შიშითაც მიმოიხედა. ჯერ სულ მარტო იყო, თუმცა არა, ზედამიწის ნოჭიო ზედაპირიც ხომ აქ იყვნენ. ორივე შეხაროდა პაწაწინა ყვავილს. მიწას ხელის გულზე დაესვა ენძელა, ზე კი ციდან ათბობდა. ენძელაც ბედნიერი იყო, საოცრად უხაროდა არემარეზე გამოჩენა. ხუმრობა საქმე ხომ არა ამ ქვეყნად დაბადება, ისის გაზაფხულის სუსხიან რიჟრაჟზე. გაზაფხულის საღამო ამშვიდა. ხიდან ხეს გადაფრინდა ჭირი. სული სასხვარს გადასდება ფრენით ახლაც მახსოვს მისამართი შენი. ცამდე წვდება ღამეების სიგრძე, რაღაც დიდი სიხარული ვიგრძე. წინ მეშლება სხვა ოცნების არი მიწის ქერით დაიღალა მთვარე. გაზაფხულის საღამო ამშვიდა. ხიდან ხეზე გადაფრინდა ჭირი. გაზაფხული წელიწადის ულამაზესი დრო, რომელიც სითბოსთან, სილამაზესა და ბედნიერებასთან ასოცირდება. წელიწადის დრო, რომელიც ბუნებას ახალ სიცოცხლეს უძღვნის, რათა სამყარო გააბედნიეროს. ნაზისიო და მზის მოალერს ესხივები აღვიძებს გაზაფხულის ვარსკვლავ ყვავილს იას. დილისვარს კოპციაია მარგალიტის ძვევად დაიბნევს. წონითი მალება ვერ მინდვრები და
დილო ჩიტები ჟღურდული და მორაკრაკენაკადული ხვაში წყობით ამცნობენ სამყაროს გაზაფხულის მოსვლას ატმისა და ტყემლის ხეები თეთრწითლად დაყოვებულანდა საოცარ სილამაზესთან ერთად საოცარ სურნელს ამქვევენ ბუნებაზე იმობს და მის ზეიმს ადამიანებიც უერთდებიან დაუდგრომელი სიცოცხლით სავსე თბილი ნათელი ხალისიანი დიახ სწორედ გაზაფხულია წელიწადის ის დრო რომელიც ადამიანში აღვიძებს მივიწყებულ გრძნობებსა და ემოციებს აძლევს ხალისსა და შემართებას ახალი მიზნებისა და ოცნებების განსახორციელებლად უბიძგებს სილამაზისა და ბედნიერებისაკენ გვინდა ყველა თქვენგანს მიულოცოთ გაზაფხულის შემობრძანება და გითხრათ გაზაფხულია სწორედ ის დრო როდესაც უფრო მეტი სიყვარულის გაცემა და მიღება შეგვიძლია Thank you.
I
ქმნილება, რომელიც სილამაზისა და სიცოცხლის საწყისთან ასოცირდება, ქალია. ქალი, რომელიც თავისი ფერადოვანი ბუნებით გაზაფხულს გავს. ალბათ არც ის არის გასაკვირი, რომ სწორედ გაზაფხულზე დაწესდა ბუნების შვენიერი ქმნილების ქალისა და დედის დღესასწაული. უდავოა ქალის ფენომენი და უდიდესი როლი სამყაროში. მრავალი ხელოვანის მუზა გამხდარა ქალი და შექმნილა ხელოვნების შედევრები, როგორც ლიტერატურაში, ისე მუსიკასა და მხატვრობაში. სწორედ გაზაფხულთან ქალის მშვენიერებასა და ტრფობასთან არის დაკავშირებული ერთი უძვირფასესი ლექსი, რომელიც მშვენიერ პოეტს ლილი ნუცუბიძეს ეკუთვნის და არ შემიძლია სწორედ დღეს არ გავიხსენო ეს ლექსი. გაზაფხულზე შენთან მოსვლას დავაპირებ. თუ მევზურად ია გამოყვება, დღეში ნიავ სიხარული დავატირებ, გვირებთან მომიხდება თანხმობა. გულისტორი დაუყარგავ ჩიბატონას, ლურჯი მდელო ცრემლის მძილმა გადაკარგა და შორჩურებს ხარი. რატომ მიატოვა ის პირველი სიყვარული, რად დაკარგა? მე კი მაინც შენზე ფიქრი არ შორდება, ისევ თაშლის დარდი, სულში მიმანული, რა ძნელია გულის ტოლთან განშორება. რა ტკბილია ის პირველი სიყვარული.
მაჭარბლობა. მაჭარბლობა ფრიად მისაღებ წესად იცვლებოდა, რათა შექმნილიყო ქართული ოჯახი. ამ საქმეში ერთ-ერთ მთავარ ფიგურად მოგეხსენებათ მაჭანკალი ითვლებოდა. აი, თავდაუზოგავად შრომობდა და შრომის ნაყოფი ქორწილი იყო. მოდით ვნახოთ პატარა ეპიზოდი იმერული მაჭარბლობის შესახებ. ბატონო
შენი თვალები, ვაი შენ გენაცვალე ციცი, რა ქარმა გადმოგაგდო გოგოა? გენაცვალა შენი ციცინო, კესარია რა ფერ გამეხარდა შენინა? შემოგძანი ციცინო, სტუმარი ღვთისა, შენი თანასტუმარი ვის არ გავხარდა? მითხარი გოგოცა, რა ქარმა გადმოგაგდო? ჩემო კესარია, კაი საქმე გამოს. მითხარი გენაცვალე, მითხარი. სადაა შენი უძესავით? რამდენი წლის ახლა შენი ქალიშვილი? 18 წლის გახდა ერთი. რაშია საქმე აღარი? შენ ხომ იცი ჩემი ძმა დაბათ? ვიცი აბა არა. ჩემი ძმისშვილი ხომ იცი? კი კაცო იცი, კაი რაში კაცი. ხო და ჩემო კესარია, მაგ საქმისთვის არ მოსული. მაჭამკლება დერებრალი ამ სიბერეში. მე ვედი რომ შენი უძესავით ქალიშვილი, ჩემ თვალესავით ძმისშვილს გავუვიკო. ვითომ გამოეც საქმე? აბა არა. უი ჩემი კაცი მოის პლატონი. ეს რა სტუმარი მოსულა ჩვენს ოჯახში? დატრია ხალა. გამარჯობა, ქაბატონცისა. რა ფრა გამახარე შენი მოსული? რა ფერა ოჯახში? კარგად, პლატონჩემო, კარგად. მოგვინახულეთ ძველი მეგობრები. ერთ კარგ საქმეზე ვარ მოსული, პლატონ პლატონო. ბრძანე, გისმენ. პირდაპირ შენი ნერი ჩემ ძმისშვილს მინდა გავუვიკო. აი საქმეა, მარა იქნება ჩემ ბობოს სხვა უყვარს. აი, ახლა ვინ უნდა უყვარდეს ბოლოს? მომავალ შაბათს შენი თანხმობით სასიძოს და მის სამალას მოგაყენებ კარს და საქმეც დავამთავროთ. ისთვის აშენებს და აღამაცებს მის ცხოვრებას.
დედა ადამიანია, რომელიც უანგაროდ გასცემს სიყვარულს და არაფერს მოითხოვს საგაცვლოდ. დედა ცოცხალი საოცრებაა. ადამიანს უყვარს დედა თითქმის გავაზრდა, რადგან ეს ისევე ბუნებრივია, როგორც თავის სიცოცხლე. სხვა ერთერთი გზნობა ვერ შეიძლება ამას, რადგან სხვა ყველგან არჩევის შემთხვევებია. ეს კი თავდაყოლილი, სისხლში გამჯდარი. ასე ფიქრობდა მე-19 საუკუნის ფრანგი მწერალი გიდე მოპასარი. ზოგჯერ თუ სევდა განისლავს თვალებს, ვერ დაიროქებს ცრემლებს ჟინიას, ნუ შეგაშნებს უცილო ღამეთს, ვიდრე დედა გყავს, ნუ გეჟინია. თუ გაგიხუნებს მეწყერი ფერებს, დასამთხრის უსხი მხებზე დაგატოს, გულს თუ გაიდებს, რა გიყოს შველი, დედის გული კალთი გაგატოს, ნუ შეგაშნებს მეხიერი, მეხი უფესო ხეებზე, ვიდრე დედა გყავს, შენ ხარ ძლიერი, ვიდრე დედა გყავს, მოგერება, ჭირთა თმენა და ტირიმე, დედა სიცოცხლის თვალი ჟიშლია, ვიდრე დედა გყავს, ხარ ბედნიერი, ვიდრე დედა გყავს, ნუ გეჟინია. შენი ჩახუტება ყველაზე მეტია, არ მიყვარს როცა ვერ ხედავ, შენი გულისკენას თითქოს ადვილია, მინდა მომეფერო დედა, ხედავ ფუსუსზე, ხედავ ხარსმჭე, როგორ არ იხლები ნეტავ, დაცა და საფიქრას ახლოსან მაკარს, ჩემო საყვარელო დედა, რაც მეტი დრო გადის, სულ უფრო მჭირდები, სულ უფრო მეტად და მეტად. შენი ჩახუტება ყველაზე ყვია, მინდა დიდ ხანს ვყავდი დედა. ჩვენი სიცოცხლე არგაცრებთ არქის ჩადის. შემოღალება ფიქრები და ზეც ისტორია, ის იამაყა შემოყურებს სულ რაც გაგის. თითქოს ამბავით ერთად გავჩვენს ასე მგონია. შენი სიცოცხლის საგალობებს იმღერებს გული, შენი ცრემლების სიმაგრეს მელანქოლია. განთიას ისევ ამღერებს ბებერი გული, თუ რა გრძნობა ქვეყანაზე ყველა მქონია. შენ სილამაზეს მე დავარქვი, შედევრი მერტის, შენზე ოცნებამ როგორც ბავშვი ამიყოლია. მე უშენობის მეშინო და დე, ერთადერთი სასიშორე გული როგორ დაიყოლია. შენ სიცოცხლეს და განვლილ ბილიქს კოცნი შორიდან, შენი ჭავარა სულში ხარგავს ულეფორიაქს. ყველა სულდგმური გააცოცხლე ჩემში დედიკო, უსასრულობა შენ ყოფილხარ მე რაც მქონია. მიყვარ ხარ ძლიერ, მე ნატრები და ამ ლექს გიძღვნი. ახლოს ხარ, მაგრამ მანძილი კი ისევ შორია. კაცობრიობას მოუყვები მე ამ ლეგენდას, რომ მიამქვეყნა ჩემისთანა დედა მგონია. საქართველოში ქალი ხომ თავისი კლდემა მოსილებით, სისპედაგით, ოჯახის ერთგულებითაა ცნობილი. ქართულ ფოლკლორში უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდნენ ქალს, პატივისცემითა და მოწიწებით ემყრობოდნენ და სწორედ ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიაში ყველა ცეკვაში ჩანს უდიდესი პატივისცემა ქალისადმი, მაგრამ ცეკვა ქართულში კვარცხლბეკზეა აყვანილი ქალის პიროვნება.
ბ-კლასის ისტორიაში. დიახ, თქვენს წინაშე იყო ზესტაფონის მეექვსე საჯარო სკოლის მეექვსე ბ-კლასის მოსწავლეები. აბრამიშვილი გაბრიელი, აბულაძე მართე, გულიოვა ნიკოლოზი, თურმანიძე ლუკა, კაპანაძე ნინო, ოპიდიკაძე დემეტრე,
ბატონებო და ბატონებო, მსმენელებო, ხედა ძალიან ბევრ სტუმარს გარდა მშობლებისა, ჩემი მეგობრები, ჩემი თანამშრომლები არიან, ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდი მადლობა ქალაქის მერიას, ბატონ ვასილ გველესიას, ქალბატონ სოფო ღიბრაძეს თანაშემწეს, აქ ხედავ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს ქალბატონ ირმა გიორგაძეს უღრმესი მადლობა, ბაგების საერთიანების უფროს ქალბატონ ზოია ლელაძეს მის მოადგილეს შორე და ჩემო ბატონო ასე რომ უღრმესი მადლობა რესურს ცენტრიც აქ არის, უღრმესი მადლობა ქალბატონო ლეონიდა, ქალბატონო ნათია, სხვა სკოლებიც, ჩემი მშობლიური სკოლაც აქ არის, ზედაც აქ არის საჯარო სკოლა, დიდი მადლობა